კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა გველოდება უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელიც დიღომში მოხდა, რომელიც დასრულდა მსხვერპლით და ჩვენი ჟურნალისტი გუგა დვალიშვილი მოგვიყვება ახლა უფრო მეტს. გუგა, უთხრათ მაყურებელს, რასთან გვაქვს საქმე? ვახო, შემთხვევა დიდი დიღმის მესამე კვარტალში დაახლოებით საათნახევრის წინ მოხდა, რა დროსაც მაღალსართულიან კორპუსის მე-9 სართულის აივანი ჩამოინგრა და მოყვა მსხვერპლის აივანზე. როგორც ადგილობრივები ამბობენ, იმ დროს იყო ქალბატონი 70 წლამდე, ქალბატონი, რომელიც სარეცხს ფენდა და სწორედ იმ დროს მოხდა აივნის ნგრევა და ის ადგილზე გარდაიცვალა. ადგილზე ახლა მუშაობენ სპეციალური სამსახურის, სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები და ისინი ახდენენ დემონტაჟს იმ აივნის ნაწილის, რომელიც დარჩენილი არის მე-9 სართულზე. მე-9 სართულზე ბალკონი ჩამოვარდა ეგრე და ჩამოვარდა ქალი. სხვა არავინ არ დაშავლეს, ეზოში დავარდა და გარდაიცვალა ადგილზე. ჩამოვარდნისთანავე გარდაცვლილი იყო. ჩამოცურდა და ვერ მოეჭიდა ვერაფერს. და გარდაიცვალა? კი, მაშინვე. ქალბატონიც, მამაკაცი. ქალბატონი, როგორც ვიცი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 240 მუხლით დაიწყო, რაც სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს. ადგილზე ისევ ჩებიან სამაშველო ბრიგადები, თუმცა ჯერჯერობით დიღმის მესამე კვარტალში მომხდარ შემთხვევის შემდეგ ჯერჯერობით არ გამოჩენილა მერიის წარმომადგენლები და არც ადგილობრივი მმართველობის წარმომადგენლებიც.